რომელზეც საკმაოდ დიდი წინააღმდეგობა მიიღო. დიახ, ძალიან საყურადღებოა და მე მინდოდა მქონოდა შესაძლებლობა, როგორც მართლაც პროფესორ სამართლის, რომ ელაპარაკა კონკრეტულად გადაწყვეტილებაზე საკონსტიტუციო სასამართლოსი. ამ გადაწყვეტილებას აქვს რამდენიმე სერიოზული პრობლემა. პირველი, ეს გადაწყვეტილება, როდესაც გამოვიდა ბუნებრივია, ეხებოდა ძალიან სერიოზულ და ძალიან მგრძნობიარე თემას, ძალიან განსხვავებულ კონტექსტში, ვიდრე ეს არის ჰოლანდია ან კანადა, ვთქვათ, ეს მაგალითები მოყავთ, მაგრამ ჩვენი კონტექსტი ეკონომიკური განვითარების და საქმეების მხრივაც, კულტურის მხრივაც, ესენი პურიტანები არიან, ვისაც ჩვენ ვლაპარაკობთ, განსხვავდება. მიუხედავად ამისა, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება რო ნახოთ, მასში არ არის მოყვანილი არც ერთი სამედიცინო სტატია. არც ერთი სამედიცინო კვლევა. თქვენ რო შეადაროთ მსგავსი გადაწყვეტილება, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატებისა, ის გაჯერებ ამერიკის შეერთებული შტატების უზენაესი სასამართლოსი, რომელიც კანაფის მოყვანაზე იყო, სადაც ხათაშორის ამერიკის უზენაესი სასამართლომ თქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ კალიფორნიის შტატში სამედიცინო თვალსაზრისით მოყვანა დაუშვა შტატმა, უზენაესმა სასამართლომ თქვა, საბოლოო სიტყვა ეკუთვნის ფედერალურ სახელმწიფოს, რომ უთხრას, რომ შენ ვერ მოიყვან კანაფს, იმიტომ რომ ეს სახელმწიფო ინტერესებს ეწინააღმდეგება. რო შევადაროთ ხარისხი აი ამ გადაწყვეტილებებს და ჩვენი სასამართლოს, მე ხედავ ვუყურებ გადაწყვეტილებას, რას ვხედავ. სინამდვილეში თუ დაუკვირდებით, იქ არ არის მოყვანილი, იქ არის მსჯელობა, რომ არის ხუანა, არის არ არის დამოკიდებულებას არ იწევს, რომ მართალია მავნებელია, მაგრამ მავნებელია ბავშვებისთვის, მაგრამ იმის მაგივრად, რომ ასეთ სფეროში, სადაც უდიდესი გამოცემებია, იცით რა მხელა კამათებია მეცნიერებაში. მე სუმცირე იმიტომ ვიცი, რომ მუშაობდი, როდესაც კანადაში უნივერსიტეტში მუშაობდი, მრავალ მილიონიან პროექტის გვერდზე, სადაც ატარმოებდნენ სტეპს, რომელმაც დადო დასკვნა, რომ არასულ წონებზე. კანადა თვითონ არის ეს ერთ-ერთი მსხვილი მწარმოებელი. ერთ-ერთი მსხვილი მწარმოებელი ეს იშვიათი ქვეყნებიდან, პირველი მსოფლიოდან, ეგრეთ წოდებული, რომელმაც ეს გადაწყვეტილება მიიღო და ანუ არის უზარმაზარი სამეცნიერო დავები ამ თემაზე და ვიღებთ საკონსტიტუციო გადაწყვეტილებას, რომელიც ამხერად ცვლილებას აკეთებს და ის ეყნობა რას? ორი ამ სფეროს ექსპერტის, მეორე მხარესაც ხო ყავდა შსსსაც ექსპერტები, ამ სფეროს ორი ექსპერტის მოსაზრებას. არც სკოლიობები, არც მსჯელობა, რომ აგერ არის მონაცემები და აგერ მეორე მონაცემები. ანუ ეს არის ზედაპირული და არ არის დასაბუთებული გადაწყვეტილება. რას ემსახურებოდა თქვენი მოსაზრებით, რას ემსახურებოდა და აუცილებელია გავიხსენოთ ის წინაპირობა, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას უძღოდა წინ, რა კონკრეტულად, თუნდაც აქციების სახით, თუნდაც ეს ცნობილი კლიპი, რომელსაც ყველა აპელირებს, ბიძინა ივანიშვილის შვილის ბერას კლიპი.